პირველად შემოვიდა ადამიანი, ძარცვაო და იძახდა, რომ გაიქნია ხელი, ვიფიქრე, რომ ალბათ ახლობელი ამის მიახალი ვარ, არ მიმუშავია რა პირველად. რომ გადმო ხელი დამოიღო და გაბრუნდა და მე უკვე ვიხვდი რომ მომპარა. ფული ამაცალა დროზე მეთქი და აქ მივაჭირე მე გამოვიდა. ან დაცვის პოლიცია გამოძახეთ მე, ხო? გასაგები. კი ბატონო. თანხა რაოდენობის იყო? 50 ლარი. სხვა ვერ მოასწრულოთ ეფარა სხვა ყუთი თორე. ანუ გაეკიდეთ და მეორე შემდეგ. გაეკი, მე ვერ გავეკიდე. ხან გაეკიდე და ტაქსმა რომ დაინახა უკვე აღაწავიდა. ანუ ტაქსი ყავდა გამოძახებული და ტაქსმა აღარ წაიყვანა. აღარ წაიყვანა. რომ დაინახა ახათ შაშვი ჩაიგდებს თავს.